იქიდან ჩამოვარდა და აი იქ იყო საწყალი დაცემული. ადგილზე დაიღუპა. ხო, ვერაფერ, ანუ ნუ გამვლელებიც დაეხმარა, ახალგაზრდა გოგო იყო, ისე გულის მასაჟებიც გაუკეთეს, მაგრამ უკვე ნუ სასწრაფოდ ზარ მალე მოვიდა და უკვე ნუ როგორც კი ჩამოვარდა, ეგრევე როგორც ჩანს გარდაიცვალა. კედლის ფასადს აკეთებდნენ და უსაფრთხოება ხა რო ყოფილიყო დაცული, ხო არ ჩამოვარდებოდა, ლოგიკური არის. ან ფეხი დაუცდა, ან რა არ ვიცი ნამდვილად რა ღმერთმა ნუ იქეთ ვიყავი და ხმა რო გავიგე, გამოვედი და ასეთი საზარელი სიტუაცია დამხვდა, კიდევ ვერ გამოვდივარ მდგომარეობიდან. ვინ ახორციელებს, ვინ? არ ვიცი, ალბათ მერია. იმიტომ რომ ეს სახა კერძო არ არის, მე ავარია, უბედური შემთხვევა. დინის მოპირკეთება წესით მერიას ეკუთვნის. როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, სადაც თითქმის ყოველდღე ტრაგედია ხდება, რას ისურვებდით ამ ქვეყანას? რა ვიცი, მეტი ყურადღება, მე ჩემ თავსაც ვაბრალებ, რომ რო შემეხედა, რომ ესენი ასე ადიოდნენ, ჩამოვიდნენ, წესით მეც უნდა მიმეცა გაფრთხილება. ან უნდა დამერეკა თუ ვინმე არის კომპეტენტური, რომ რატო აკეთებენ ამას. ეს ყველამ უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ შეიძლება სისტემა. ერთმანეთს უნდა მივაქციოთ ყურადღება.